დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია თქვენ ყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ეს ფრაზა გესმით თქვენ ყოველდღე, რადგან სწორედ ამ ფრაზით ვიწყებთ გადაცემას. ამ ფრაზით მოვდივარ მე თქვენს ოჯახებში სტუმრად ყოველდღით, მრავალი წლის მანძილზე და სწორედ ამ ფრაზით გამოხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. დიახ, ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე და ჩვენ საუბრობთ ადამიანებისათვის, რადგან ადამიანი არის ყველაზე დიდი ფასეულობა. Да, ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში. მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. ჩვენ ძალიან ბევრ საუბრობთ ადამიანზე, როგორც ერთ მთლიან განუყოფელ ორგანიზმზე, სადაც ყველა სისტემასა და ორგანოს შორის არის მჭიდრო კავშირი. ამიტომ ძალიან ძნელად წარმოსადგენია იზოლირებული პრობლემები. მეორე მხრივ, ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, როგორც ღია ბიოლოგიურ სისტემაზე, რომელსაც მუდმივი კავშირი აქვს გარემოსთან და იმისათვის, რომ გადარჩეს, იმისათვის, რომ შეძლოს ნორმალური მუშაობა, მას სჭირდება შეგუება, ადაპტაცია. როდესაც თავდაპირველად ადაპტაცია და სტრესი გაიგივდა ან თავისი მექანიზმით, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა საერთოდ ადამიანის აზროვნებაში და მით უფრო სამედიცინო საზოგადოებისათვის, რადგან ჩვენ მივაგენით გასაღებს, რომლითაც შეიძლება ძალიან ბევრი რამ აიხსნას, მათ შორის ხილული და ხშირ შემთხვევაში უხილავი. და თუ ლაპარაკობთ, რა ხდება მაგალითად სტრესის დროს, როდესაც ადამიანის ორგანიზმი სჭირდება სტრესორებთან შეგუება, აქაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ პასუხობს არა რომელიმე ერთი ორგანო კონკრეტულად მხოლოდ, არა რომელიმე ერთი ნაწილი ჩვენი სხეულისა, ან მენტალური, ფსიქოემოციური, სოციალური კომპონენტის, არამედ პასუხობთ ჩვენ მთლიანად. ადამიანი და ადამიანი, რომელიც როგორც გითხარით, ჯანმრთელი არის მაშინ, როდესაც მას აქვს სრული ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა. თუ ამას გავითვალისწინებთ, მაშინ რამდენიმე უბანს აღწერ ახლა მე, გაგახსენებთ, რაც შეიძლება დაზარალდეს მაგალითად სტრესის დროს. არავის გაუკვირდება თუ ვიტყვი, რომ სტრესის დროს ძალიან ზარალდება ადამიანის თავის ტვინი. ზარალდება ადამიანის ნერვული სისტემა. თქვენ ცისფრად რომ ხედავთ, ეს ცხადია სისხლძარღვებია, ვენური სისხლძარღვები, წითლად ზოლებს რომ ხედავთ, ეს არის არტერიული სისხლძარღვები. წარმოიდგინეთ, რომ ამას ყველაფერს მიჰყვებოდეს ნერვული დაბოლოებები, სწორედ ისეთ ტოტებად, როგორსაც ახლა სისხლძარღვებს ხედავთ. აი, წარმოიდგინეთ, ცენტრალური ნერვული სისტემა, თავის ტვინი, შემდეგ მოდი ზურგის ტვინი და ყველა ეს ნერვი, რომელიც ჯამში ქმნის ნერვულ სისტემას, ყველა უბნით რეაგირებს სტრესზე. თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგალითად თავის ტკივილი შეიძლება იყოს დაკავშირებული სტრესთან, კისრის ტკივილი შეიძლება იყოს დაკავშირებული სტრესთან, ხრების და ბეჭების ტკივილი, ზურგის ტკივილი შეიძლება იყოს დაკავშირებული სტრესთან და ეს არის სტრესის პროვოცირებული კუნთების ტკივილი ხშირად. აი, ასე არის კლასიფიკაცია შემოცემული. მაგალითად, სტრესითგან პირობებული შფოთვა და დეპრესია, ეს არის ორგანიზმის პასუხი სტრესზე. და რაც მთავარია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ზოგჯერ გულს თვითონ კუნც არაფერი სჭირს, მაგრამ გულიც აჩქარდა, წნევაც მერყეობს, ეს არის პასუხი ორგანიზმისა სტრესზე. როდესაც თითქოს ვეღარ სუნთქავთ, თითქოს ვიხრჩობით, ეს შეიძლება პასუხი იყოს მხოლოდ და მხოლოდ სტრესზე. მაგალითად, როდესაც ჩვენ გვაქვს პრობლემა და გვაქვს გულძმარვა, შეიძლება ვერც კი წარმოგიდგენიათ, მაგრამ გულძმარვა შეიძლება იყოს დაკავშირებული სტრესთან და პასუხი იყოს სტრესზე. ისევე როგორც ნაწლავების განსხვავებული მუშაობა, გაძლიერებული ტალღისებური მოძრაობა, ანუ გაძლიერებული პერისტალტიკა და შესაბამისად ფაღარათი დიარეა და შეიძლება იყოს პირიქით ყაბზობა. ანუ ადამიანს აწუხებდეს შეკრულობა, ან აწუხებდეს ფაღარათი და ამის გამომწვევი იყოს სხვა არაფერი თუ არა სტრესი. აღარაფერს ვლაპარაკობ მდგომარეობაზე, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს ყველაზე ხილული, ყველაზე თვალსაჩინო. აი, ამ მექანიზმებს, რაც ახლა მე ჩამოთვალე, მხოლოდ წარმოვიდგენთ და ჩვენი ცოდნით მივაკნებთ. მაგრამ რაზედაც ახლა უნდა გესაუბროთ, ეს პირდაპირ დაკავშირებული ადამიანის ხილულ
აზროვნებასთან, ხილულ აღქმასთან, აღქმასთან, რომელიც სრულიად ბუნებრივია და გასაგებია და რაც მთავარია. ხილულია იმიტომ, რომ უკავშირდება ადამიანის სხეულის ყველაზე დიდ ორგანოს. დიახ, კანი არის ჩვენი სხეულის ყველაზე დიდი ორგანო. ეს არის ერთგვარი ზღურბლი მიჯნა ჩვენსა და გარესამყაროს შორის და ხშირ შემთხვევაში იგი არის სარკე, რომელიც ყველაზე ადვილად აირეკლავს ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე პროცესებს და ხშირად აი ამ სარკეში ჩაგვახედებს ჩვენს, ანუ პირველად გვეტყვის იმის შესახებ, რომ რაღაც არ არის ჩვენს ორგანიზმში წესრიგში. რატომ შეიძლება სტრესსა და კანის მდგომარეობას შორის იყოს მჭიდრო კავშირი და ურთიერთგავლენა და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, განსაკუთრებით ახლა, როდესაც ჩვენ ყველანი ძალიან დაჭიმულები, დაძაბულები ვართ, უკვე რამდენიმე წელია ზედიზედ და ახლა კიდევ დამატებით ომიანობის დროს. მოკლედ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ დერმატოვენეროლოგი, რომელიც არის ჩვენი გადაცემის ძალიან დიდი ხნის მეგობარი. გადაცემის არსებობის მომენტიდან იგი არაუბრალოდ გულშემატკივარი არის, არამედ სისტემატური მონაწილე ჩვენი გადაცემის, მედიცინის დოქტორი, ქალბატონი თამარ ებანოიძე. მოგზანდით თამარ, დილაფშიდობისა. დაგზანდით. სასიამოვნოა და ძალიან საყურადღებოა თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს მაყურებელთა მხრიდან კითხვები და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს აუცილებლობა განმარტოთ. მართლაც ასეა თუ არა? შეიძლება თუ არა კანის პრობლემა გამოიწვიოს სტრესი და სტრესმა გამოიწვიოს კანის პრობლემა? არსებობს თუ არა მტკიცებულებები იმის ასარგებლოთ, რომ ასეთი ურთიერთგავლენა ნამდვილად არსებობს და მტკიცებით მედიცინა შეუძლია თუ არა ამის დასტურად არაერთი ფაქტი მოიყვანოს? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მშვიდობას გისურვებთ ყველას, მადლობა მოწვევისათვის. დღეს ჩვენი ფორმატი მეტად ცოტა უცნაურად, მაგრამ ძალიან საინტერესოდ დაიწყო, თქვენ ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, მიმოიხილეთ ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე რთული პროცესები, რომლებიც აისახება კანზე, როგორც ყველაზე დიდ ორგანოზე. და კანზე ასახული ეს გარკვეულწილად ის პროცესები, რომლებიც ხდება ორგანიზმში, გარკვეულწილად შეიძლება იყოს სტრესთან დაკავშირებული. მე შევეცდები ახლა, ნუ მცირედით, რამდენადაც ცნობილია ეს პროცესები, აღხსნა თუ რა ხდება ამ დროს კანში. ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა ორგანოების მიერ გამომუშავებული ჰორმონები, ნივთიერებები, მაგალითად ჰიპოთალამუსის, ჰიპოფიზის, თირკმელზე და ჯირკვლის მიერ გამომუშავებული ჰორმონები ხვდებიან კანში სისხლის მიმოქცევის სისტემის საშუალებით და ისინი იწვევენ კანის სხვადასხვა დაავადებების გააქტიურებას. გარდა ამისა, ეს ჰორმონები და გარკვეულწილად რაღაც დისბალანსი შეიძლება მოხდეს აი ამ გამომუშავებულ ჰორმონებსა და კანს შორის და ამ შემთხვევაში ორგანიზმი მას პასუხობს სტრესის სახით. სტრესი არის ძალიან ხშირად ისმის ესეთი შეკითხვა და პაციენტსაც აქვს ხოლმე ესეთი, ვთქვათ, რომ სტრესის გამო გაუჩნდა მას ეს დაავადება, ანუ კანმა რეაქცია სტრესით გამოხატა, თუ კანის დაავადების გამო გაუჩნდა მას სტრესი. ეს ურთიერთშექცევადი პროცესია და ვერანაირად ვერ ვიტყოდ რომელია. სულ ზუსტად ვიცით მტკიცებულებითი მედიცინით, რომ ამ ჰორმონების მიერ, ამ ჯირკვლების მიერ გამომუშავებული ჰორმონები კანში ქმნიან გარკვეულ დისბალანს, რომლის შედეგადაც ვითარდება კანის დაავადება. და კანის დაავადება უკვე გამშვები მექანიზმია აი ამ სტრესისა, რომელიც შემდგომ შეიძლება აწუხებდეს ადამიანს. შედეგად მოხდეს უკვე ამ მდგომარეობას. ამიტომ სტრესი, როგორც გამშვები მექანიზმი, შეიძლება განვიხილოთ სხვადასხვა კანის დაავადების დროს მისი გააქტიურებისა და მისი გაქრონიკულებისა, ასე ვთქვათ. ამიტომ აი ის მომენტი, როდესაც ვთქვათ, ამჟამინდელ ჩვენ სიტუაციაზე ვლაპარაკობ, რომ შეიძლება რაღაც კანის დაავადებები გაძლიერდა, გამწვავდა, უფრო მეტი მცირე ესეთ სიტყვას ვიტყვით, სისასტიკით წარმოგვაჩინა თავი, ეს სრულიად შესაძლებელია, რომ იყოს მისაღები, ასე ვთქვათ, თუ რამდენადაც შეიძლება ეს იყოს მისაღები. მაგრამ არ არის უცნაური, რომ აი ამ დაავადებებმა ეხლა გაიაქტიურეს თავი ამ სტრესის ფონზე. სტრესი, როგორც გამშვები მექანიზმი, ასე ვთქვათ, ამ დაავადების ქრონიკული პროცესების ან
შეიძლება მწვავე პროცესების გააქტიურებისა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ახლა თქვენი მოსაზრება მაყურებელთა იმ ნაწილისათვის, ვისაც ასეთი პრობლემები დღეს აქვს. ვისაც უჩვეულოდ ეჩვენება რაღაც მოვლენა კანზე, რომელიც მანამდე არ ჰქონდა, ან უშუალოდ ეჩვენება კარგად მართული თავისი ქრონიკული პრობლემა, რომელიც ახლა გამწვავდა და აღარ ემორჩილება. და ამაში რაღაც საიდუმლოს ხედავდა, რომელიც აუხსნელი იყო მისთვის. თუმცა თქვენმა განმარტება, მე ვფიქრობ, ნათელი მოჰფინა იმას, რომ ეს არის სრულიად ბუნებრივი, ლოგიკური შედეგი იმ მოვლენებისა, რომელთა მონაწილეც და რომლის მოწმეებიც ჩვენ ვართ. ბუნებრივი და არამართული, იცით? ამას ეს ჩვენ და უნებურად ხდება, მაგრამ მე მინდა დავანაწევროთ ეს საკითხი და გთხოვოთ, რომ მაყურებლის ინტერესიდან გამომდინარე დაგისვათ კითხვები და სწორედ ასე მივყვეთ ამ თემას. თქვენ ბრძანეთ, რომ დიახეს პროცესები, ნივთიერებები, რომელიც აი ამ დროს წარმოიქმნება, თვალით უხილავია, რასაკვირველია, მაგრამ ხილულ გავლენას ახდენს ჩვენს ორგანიზმზე და კანი ამის საუკეთესო საშუალება, როდესაც გამოამზეურებს და გამოამშხავნებს. მე მინდა მაყურებელს გავახსენო, როგორ გამოიყურება ჩვენი კანი. ჩვენი კანი აი ამ უარზე გამოიყურება ძალიან ბევრი რთული სტრუქტურით და აღმოჩნდა, როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძანა, ყველა სტრუქტურა ჩართულია იმ პასუხში. მეთვლი რომ ძალიან ლამაზია. დიახ. ნამდვილად ლამაზია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კონკრეტული ფიზიოლოგიური ამოცანით და ფუნქციით არის ჩვენს ორგანიზმში. მაგრამ მაყურებელთა ნაწილი გვეკითხება, შეიძლება თუ არა მაგალითად აკნე პირველად გამომჟღავნდეს სტრესის ფონზე და მეორე მხრივ აქვე გავაერთიანებდი კითხვას, რომელიც მაყურებელთა დიდ ნაწილს აქვს, განსაკუთრებით მოზარდები და მათი მშობლები გვეკითხებიან. შეიძლება თუ არა აკნე გახდეს სტრესის მიზეზი, გადაულახავი სტრესის მიზეზი, რომლისგანაც ვერ თავისუფლდება მოზარდი და რომელიც არაუბრალოდ მის ჯანმრთელობას აზარალებს, არამედ აზარალებს მაგალითად მისი სოციალიზაციის ხარისხს, როდესაც ყველაფრის ხალისი აქვს დაკარგულია მოზარდს და რაც თავარია დაკარგული აქვს სურვილი თანატოლებთან კომუნიკაციის, საზოგადოებაში გამოჩენის და ასე შემდეგ. ანუ არის ეს ორმხრივი მოძრაობა, როგორც თქვენ წეღან ბრძანებთ, და ეს ორმხრივი პროცესი აკნეს შემთხვევაში უნდა განვიხილოთ, რომ ეს ასეა. აუცილებლად უნდა განვიხილოთ, აკნე არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი იმ დაავადებათაგანი, რომელიც პაციენტის ფსიქოემოციურ განწყობაზე ძალიან მოქმედებს, განსაკუთრებით ახალგაზრდის, განსაკუთრებით თუ ის არის გარდატეხის ასაკში. ჩვენ აღნიშნეთ და ვთქვით არაერთხელ და ეხლაც, რომ კანს ძალიან დიდი ფუნქციები, მრავალი ფუნქციები აქვს. მისი ერთ-ერთი ფუნქცია, ეს არის ესთეტური ფუნქცია, რომელიც პირველი მოდის, ასე ვთქვათ, ვიზუალიზაცია პაციენტის შემთხვევაში. პაციენტს არ ვიტყვი, იცით, მოდით ადამიანის შემთხვევაში, იმიტომ რომ როდესაც კანზე ვითარდება კანის დაავადებები, ეს კანის დაავადებები ისე ატრამვირებს კანს, ისეთ დეფექტებს, ვიზუალთან შეუთავსებელ დეფექტებს ქმნის, რომ იქ ფსიქოემოციური ფონი აუცილებლად იცვლება. ეს პირველია ერთ-ერთი ესეთი დაავადება, რომელიც თქვათ გარდატეხის ასაკში, იმიტომ რომ შემდგომ უკვე ნელ-ნელა აცნობიერებს ადამიანი აი ამ დაავადებას. პირველი დაავადება, რომელთან შეჯახებას მას უწევს, ეს არის აკნე. თვითონ აკნე შეიძლება პასუხობდეს სტრესთან. რა თქმა უნდა, ნებისმიერი გამონაყარი ის გნებად აკნე იყოს და გნებად სხვა კანის დაავადებების დროს, არამარტო მწვავე, არამედ მითუმეტეს ქრონიკული დაავადებების დროს, სტრესი არამარტო გამშვები მექანიზმია, არამედ სტრესი შეიძლება ჩაითვალოს როგორც მაპროვოცირებელი და ასე ვთქვათ, ხელის შემწყობი და გამოვლენილი გამოსავლენი ფაქტორი. ამიტომ სრულიად არ არის გასაკვირი, რომ აი აკნეს შემთხვევაში მოზარდები ჩაკეტილები ხდებიან, უჭირთ საზოგადოებასთან ადაპტაცია, შეგუება და ანუ მანკიერი წრე იკრება რეალურად. სტრესი შეიძლება იყოს ხელშემწყობი აკნეს, ვთქვათ, გამწვავების, უფრო სწორად გამწვავებული აკნე
აღძრავს სტრესულ მდგომარეობას. მერე ეს თავისთავად ართულებს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას, გართულებული ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ არის თავის მხრივ სტრესის წინაპირობა. და იქნება მანკიერი წრე. ანუ ურთიერთ გამომრიცხავად აქ ვერაფერს ვერ განვიხილავთ. ეს არა მარტო პაციენტისთვის, პაციენტებიდან გამომდინარე ზუსტად მეცნიერებაში, მედიცინაში დადგა ესეთი მომენტი, როდესაც ფსიქოსომატური მედიცინები, ასე ვთქვათ, მიმართულებები ჩამოყალიბდა. ერთ ესეთი მიმართულება საინტერესო სხვადასხვა დერმატოლოგიაშიაც გაჩნდა, ეს არის ფსიქოდერმატოლოგია, რომელიც ჩვენს გარეთა ქვეყნებში საზღვარგარეთ ძალიან კარგად მუშაობს, მოიაზრება. ჩვენ შევეცადეთ რაღაც როლის შეკვეთანა ამ ფსიქოსომატური მედიცინის ფსიქოდერმატოლოგიის განვითარებაში. პატარა საზოგადოება შევქმნით, მაგრამ ჯერჯერობით ისეთი სიძლიერით ვერ ამუშავდით, ასე ვთქვათ, როგორც მუშაობს საზღვარგარეთის ბირთვ ამყვან კლინიკაში ჩვენი კოლეგები. რა თქვენ დიდხანს მუშაობდით საფრანგეთში? იქ არის ასეთი მიმართულება? არის ასეთი მიმართულება. ფსიქოდერმატოლოგია. ფსიქოდერმატოლოგია არის. იცით, ეს მე აქ როდესაც ვესაუბრებ, თქვათ, ფსიქოლოგებს, ფსიქიატრებსაც კი, იმიტომ რომ ზოგჯერ პაციენტის მდგომარეობა ისეთია, რომ ის ფსიქოლოგიურ დახმარებას სცილდება. მას ცოტა უფრო მეტი ჩარევა უნდა. როდესაც ვესაუბრე ესეთ მომიჯნავე სპეციალისტებს, აღმოჩნდა, რომ ფსიქოდერმატოლოგი უნდა იყოს დერმატოლოგი და არა ფსიქოლოგი, იმიტომ რომ მან ზუსტად კარგად უნდა იცოდეს დერმატოლოგია, რომ შემდგომ ფსიქოლოგიურად ან სხვანაირად დაეხმაროს, ვთქვათ, ასეთ პაციენტს. და ძირითადად ჩვენი მკურნალობა ზუსტად აი ამ ფსიქოემოციური ფონის მოწესრიგებაზე მიმდინარეობს. ეს მოწესრიგება არ გულისხმობს მხოლოდ პრეპარატებით ჩარევას, ეს მოწესრიგება გულისხმობს ძალიან დიდ საუბარს, ლაპარაკს, განმარტებას, განმარტებას, თუ რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცით ამას ახიქვამენ, როგორც იცით, აი ეს მარტო მე მაქვს, კიდევ ხვდებათ ასეთი დაავადება, აი ეს რამ ჭირს, ანუ ანუ რატო დამემართა? ანუ ძალიან დასტრესილია, ვთქვათ, პაციენტი აი ამ შემთხვევაში. მას ჰგონია თავი ერთადერთი განუმეორებელი, უნიკალური, ყველაზე დაჩაგრული და შესაბამისად, რატომ ეხლა გარდა ვიზუალიზაციისა აი ასეთ პროცესებში ის სუბიექტური შეგრძნებები მოდის წინა ფონზე, რაც ახასიათებს ჩვენს კანის ბევრ დაავადებას. ეს არის ქავილი. აი თქვენ რამდენიმე წუთით სხვა თემაზე ვიდრე გადავალთ, სწორედ ქავილთან დაკავშირებულ კითხვებს მინდა შევეხო. ძალიან ბევრი მაყურებელი მე მთხოვდა, რომ ამ თემაზე გვესაუბრა, გვიკავშირდებოდნენ და აი ამ წუთასაც ეთერში მართალია ზარი არ შემოსულა, მაგრამ როგორც ანუკა გაბუნია მითხრათ ჩვენთან დარეკა მაყურებელმა, რომელსაც ტელევიზორის ყურებისას, როდესაც უსმენს ინფორმაციას მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ეწყება ქავილი. აღმოჩნდა, რომ ეს ჩივილი აქვს ძალიან ბევრ ადამიანს. სწორედ ასეთი თხოვნით იყო განპირობებული ერთ-ერთი არგუმენტი, რის გამოც დავგეგმეთ დღევანდელი გადაცემა. ასე კვირელია, ეს არ იყო ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი იყო, ერთ-ერთი თემა, რომელიც ძალიან გამწვავდა ძალიან ბევრი ადამიანი ჩივის იმის შესახებ, რომ ვუყურებ ამ ყველაფერს, ვუსმენ ამ ყველაფერს და ჩემ დაუნებურად უკაცრავად ამ გამოთქმისთვის, მაგრამ ერთ-ერთმა მაყურებელმა სწორედ ასე მითხრა: შვილო, ვიწყებ ქექვას, ანუ ვიქექები, ანუ ასეთი პაციენტი ხდება დერმატოლოგთან. დიახ, და აი ამ წუთასაც დარეკა 60 წლის ადამიანმა, რომელიც ტელევიზორის ყურების დროს მაინც და მაინც სწორედ ინფორმაციას, როდესაც ისმენს, წუხდება იმით, რომ ეწყება ქავილი. და სანამ აი ამ ინფორმაციის მიღების პროცესშია, ეს ქავილი გრძელდება. არის ასეთი პირდაპირი მიზეშედეგობრივი კავშირი, თქვათ, ინფორმაცია, რომელიც აღძრავს სტრესს, რა თქმა უნდა, ჩვენ ქავილშორისშივე ვისაუბრეთ ამაზე, რომ აი ეს რაღაც გამშვები მექანიზმი, რომელიც აი ამ ჩვენი ჰორმონების გამომუშავებელ ორგანოებში მიდის სიგნალი,
და იწყება ამ ჰორმონების გამომუშავება ჰიპოთალამუსის თირკმაზე დაჭიშკვლის ჰიპოფიზის, რომლებიც უკვე კანში ქმნიან სისხლის მოქცევის საშუალებით. თქვენ ჩვენს სადემონსტრაციო კაცუნაზე აჩვენეთ, რომ ყველა სისხლს აქვს გასდევს ნერვული დაბოლოებები და ნერვები. სისხლის მოქცევის საშუალებით მიდის კანის ყველა ქსოვილში და იწვევს იქ ხდება გამჩვევი მექანიზმი, ასე ვთქვათ, სტრესისა, რომელიც უმეტეს შემთხვევაში გამოიხატება არა გამონაყარით, არამედ ქავილით. აი ის გამონაყარი უკვე შემდგომ ვითარდება ქავილის შედეგად. ამიტომ ანუ ჯერ იწყება ქავილი. ადამიანები ხშირად არ ვაკვირდებით ხოლმე, გონია რომ გამონაყარი გაჩნდა, რომელიც გვექავება და შეიძლება იყოს ჯერ ქავილის შეგრძნება და მერე გამოვლინდეს. ეს ადამიანი ბუნებრივიც არის, ხვდება დერმატოლოგთან, ჩივილით, რომ აი მას კანზე აქვს გამონაყარი. აქ გამშვები მექანიზმი არის სტრესი, რომლის გამოც განვითარდა ქავილი და ქავილმა გამოიწვია კანზე სხვადასხვა დაზიანებები. ანუ უბრალოდ ჩვენ დავიზიანეთ კანი, ქავილის პროცესი შეიძლება ასეც მოხდეს. რა თქმა უნდა. დიახ. არა კანის დაავადებებისაგან განსხვავებით, რომელსაც ისედაც ახასიათებს ქავილი. ანუ მე უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ რა კი ძალიან დიდია ამ თემის მიმართ ინტერესი, განმარტების გარეშე რომ არ დავტოვო მაყურებელთა ის ნაწილი, რომელსაც აინტერესებს ქავილი, ეს არის მინიშნება დაავადებაზე თუ დაავადების გარეშეც შეიძლება იყოს ქავილი? ურთიერთშექცევად თავსებობაზე ამ შემთხვევაში, ხო? შეიძლება ბევრი დაავადება კანის დაავადება მიმდინარეობს ქავილით, მაგრამ სტრესიც თავისთავად შეიძლება იყოს ქავილის მაპროვოცირება. ანუ კანის დაავადება არ ქონდეს და დიახ. ამიტომ აი ასეთი პაციენტების გადარწმუნება, რომ იცით თქვენ არა გაქვთ კანის დაავადება, უბრალოდ ეს ქავილი ემოციისაგან, ფსიქოემოციურ ფონზია განვითარებული, ძალიან ძნელია. აი ზუსტად აქ გვჭირდება ჩვენ ჩართულობა, ასე ვთქვათ, ჩვენი კოლეგების, ფსიქოლოგების ან ფსიქიატრების, რომლებიც ვთქვათ იმუშავებენ ასეთ პაციენტებზე, რომლებსაც მათ დერმატოლოგი წარუდგენს, რომელსაც გამორიცხული აქვს კანის დაავადება და უბრალოდ ფსიქოემოციურ ფონზე განვითარებულ ქავილთან გვაქვს საქმე. ის ცალკე საკითხია, ერთხელ კიდევ ხაზს გაუსვა, რომ ქავილის შედეგად შეიძლება განვითარდეს კანზე გარკვეული დაზიანება. ჩვენ კლასიფიკაციაშიაც გვაქვს ასეთი ქავილი, ასეთი დაზიანებები, ამიტომ ის როგორც კანის დაავადება, ну, ასე ვთქვათ, არ მოიასრება. ჩვენი კანის დაავადებების გვეყოფა, რომელიც ქავილით ვლინდება. ქავილით მიმდინარეობს, კანზე საკმაოდ ტრავმატიზაციას იწვევს და ეს უკვე არის იმდენად ძლიერი ფსიქოემოციური ფონი, რომ ესეთ არამარტო აკნეთი დაავადებულ ადამიანებს, არამედ ნეიროდერმიტის, ფსორიაზი, ეგზემა, წითელი ბრტყელი ლიქენი, ესენი ყველა ვიზუალიზაციას ცვლის, გარდა იმისა, რომ თქვათ სუბიექტურად ადამიანი არ გრძნობს მაინც და მაინც თავს კარგად, ყველა ეს დაავადება საზოგადოებაში, ინტეგრაციაში უწყობს ხელს ამ ადამიანებს. მე მექნება სწორედ თქვენ ჩამონათვალთან დაკავშირებით ზოგიერთ თემაზე შეკითხვა, იმიტომ რომ მაყურებლის დავალებით უნდა გადმოგცეთ ეს შეკითხვები. თუმცა ჩვენ გვაქვს მანამდე შესაძლებლობა გავიხსენოთ ჩვენი გადაცემის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც განსაკუთრებით გააქტიურდა უკანასკნელი პერიოდის მანძილზე 25 თებერვლის მერე, რაც სრულიად ბუნებრივი და გასაგებია ჩვენი მაყურებლისათვის. არა იმიტომ, რომ ეს პროექტი ახლა შეიქმნა. ეს პროექტი 2008 წელს შეიქმნა და მას შემდეგ ჩვენი გადაცემის ნაწილია ომის თაობა, ქვია ამ პროექტს, და ბევრი ჩვენგანი თავს სწორედ ომის თაობის ნაწილად და წარმომადგენლად გრძნობს. არავის გაუკვირდება საქართველოში ასეთი სიტყვათა შეთანხმება, მაგრამ ჩვენი გადაცემის ნაწილი გახდა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ ვამბობთ, ადამიანი არის უპირველესი ფასეულობა და ომი ემუქრება სწორედ უპირველეს ფასეულობას, ეს არის ადამიანი და ადამიანური ღირსება, და მეორე მხრივ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განმარტება, რომელსაც ჯიუტათ ვიმეორებთ ხოლმე, რომ ადამიანი არის ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა და ომი ანგრევს ფიზიკურ, მენტალურ, სოციალურ კეთილდღეობას ადამიანებისა. ამიტომ არის ჩვენთვის ახლობელი ეს თემა და ამ რუბრიკის გმირები არიან საოცარი ადამიანები, რომლებიც საკუთარ განცდებს გვიზიარებენ და ფიქრობ საკუთარი სიტყვებით ახმოვანებენ ჩვენს განცდებს, ჩვენს დანალექს მეხსიერებაში და ამით არის ეს განსაკუთრებით საყურადღებო და ქრისტი შანავას მიერ მომზადებულ ერთ ისტორიას გავიხსენებთ.
მე ქისტი ვარ, მაგრამ საქართველოს შვილი ვარ. საქართველოში დაუბადე, გავიზარდე ომში, იმიტომ წავედი, რომ საქართველო გაერთიანებული იყო და მე არ უნდა ვიქრო ვიყავი, იმიტომ რომ სამშობლო სჭირდებოდა. დღესაც რო დაიწყოს ომი და თუ დასჭირდა, დღესაც წავალ. მე ვიცი იქ რო წავალ და ჩამოვალ, თუ ჩამოვედი მე რაც ვარ ის მაინც არ ვიქნები. ეხლაც რაც ადრე ვიყავი, აღარა ვარ მე ის. მე შეცვლილი ვარ ყველანაირად. მე ვარ ზურაბ ალხანაშვილი, ვცხოვრობ ბანკისში, ახმეტის რაიონ სოფელ ბირკიანში. 2007-ში წავედი კონტრაქტზე. კურსები გავიარე, წვრთნები, ყველაფერი იქიდან მოხდი ომში. ზოლად შემთხვევის სირთულე არა ყოფილა. ჩემი წინაპრებიც სამამულო ომში ფრენავები იყვნენ, ზოგი იქ ომში დაიღუპა, ზოგი ზოგი. ინსტინქტი წინაპრებისგან თავისებურად მაინც მოსდევს. ომში ყოველთვის არის რთული, იმიტომ რომ როცა გესვლიან თავისებურად ფსიქიკაზე მოქმედებს, თავისებურად ნერვებზე, ყველაფერზე მოქმედებს. ყველაზე უფრო ძნელი არის, რომ ადამიანი გვერდზე რო ყავს მაკაცი და დაჭრილია და ვერ ეხმარება. დავიწყება ძნელია მაგის, რაც არ გინდა იმასაც აკეთებ ომში. სხვანაირად ვერც მაკაცებს გადაარჩენ და ვერც შენ თავს გადააირჩენ. ომი ეს არის. ომში რომ მიდის კაცი, 99% იცის, რომ სიკვდილზე მიდის, მაგრამ ის ომში ვინც არ მიდიან და ის რო იხოცებიან მშვიდობიანი ხალხი, ის არის ყველაზე ძნელი. ადამიანი დგება მთელი ცხოვრება, აგროვებს რამეს, იმას ტოვებს და მიდის იქიდან. უნდა წავიდეს სხვა მხარეზე. ის უკვე ცუდია, რომ მამა-პაპურ ადგილს ტოვებ. იმ ადამიანს მიხედვა უნდა ომში ვინც იყო. ყველანაირად უნდა დახმარება, გვერდზე დგომა უნდა. დაჭრილ კაცს, რომელსაც არ შეუძლია გაკეთება, ფეხი არ აქვს, ხელი არ აქვს, მაგას ექიმის დახმარება უნდა. ნახევარი წელი მაინც დამჭირდებს უნაკლები. რომ გამოვსული ვარ, ნუ თვლიანად ეხლაც არა ვარ გამოსული. სიზმარში ომი და ისინი მელანდება. ის ძნელი დღეები, რომელიც სასტიკი და საზარელი იყო. ისინი მახსენდება. სხვა არაფერი. მინდა რომ ამოიღო გულიდან, მაგრამ ვერ ვიღებ მაგას. მეომარი ფსიქოლოგიურად განადგურებულია. მე თავიდან აფხაზეთში რო ომი იყო, მაშინაც დავაპირე ომში წასვლა. მიდრეკილება იქით ხარაზე მქონდა. დღესაც მაქვს მიდრეკილება, მაგრამ ჯერ ერთი დავიღალე, ჯერ მშვიდობიანი ხალხი უფრო მეტი იხოცება, ვიდრე მეომარი. მაქვს სასტიკეს, ვეღარ აქვს. არ შემიძლია მაგის ახსნა. მე ჩემი იმით ძალიან სასტიკეა ომში. ახლა რო უყურებ, აღარ მინდა მეომარი. ჩვენი სიუჟეტის გმირმა თავარ კითხვას გასცა პასუხი, რომ დიახ, მართლაც ადამიანია ყველაზე მეტად გასაფრთხილებელი, დასაზოგი და ომის სწორედ ამის საპირისპირო მოვლენაა და ყველაზე დრამატული არის ის, რომ აღარასოდეს აღარ იქნება საზოგადოება ისეთი, როგორიც იყო ომამდე. ჩვენ პანდემიის დროს ხშირად ვამბობდით, რომ აღარასოდეს იქნება სამყარო ისეთი, როგორიც იყო პანდემიამდე. და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ომმა, რომელიც ახლა ჩვენს თვალწინ განვითარებული მოვლენებით აუცილებლად თავის შედეგებს გამოიღებს, აი ამ ომმა ისე შეცვალა სამყარო, რომ არასოდეს ჩვენ პირვანდელ აზროვნებას ალბათ არ დაუბრუნდებით და იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, როგორც არც ერთ სტრესულ სიტუაციაში ისე მოხდა ფასეულობების გადაფასება. ნამდვილად ასე იქნება და როდესაც ჩვენ დღეს საუბრობთ კანთან დაკავშირებულ პრობლემებზე, კითხვები, რომელიც შემოდის, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს თემა
აქტუალურია და მტკივნეულია ჩვენი საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ ის კატეგორიაც კი, რომელიც ვერ აკავშირებდა სტრესსა და კანის პრობლემას, აღმოჩნდა, რომ აი ახლა ჩვენი საუბრის მერე ძალიან ბევრი კითხვა შემოდის, მე რამდენიმე კითხვას დავსვამ საჯაროდ, იმიტომ რომ დანარჩენ კითხვებს, ყველა კითხვას ჩვენ გავცემთ აუცილებლად, იცის მაყურებელმა ჩვენ კითხვას უპასუხოდ არ დავთ, მაგრამ ამ კითხვებს საჯაროდ დავსვამ, იმიტომ რომ შესაძლოა ძალიან ბევრი ადამიანს ერთდროულად ეხებოდეს. პირველი ფსორიასთან დაკავშირებით უნდა თქვა, ჩვენ ვისაუბრია გადაცემაში ჯერ კიდევ 2009 წლებში და ასე შემდეგ, რომ ფსორიაზი არის უზარმაზარი ფსიქოემოციური ტვირთი, სტიგმატიზაციიდან გამომდინარე და ბევრი სხვა მომენტიდან გამომდინარე. მაგრამ აყურებელი კიდევ ერთხელ კითხულობს, დღევანდელი მედიცინა რას ამბობს? არის თუ არა ფსორიაზი სტრესთან მიბმული პრობლემა? ანუ სტრესი რამდენად შეიძლება იყოს მისი გამომწვევი მიზეზი ან მაპროვოცირებელი? მაპროვოცირებელიც და თავიდანვე გამშვები მიზეზიც. ამიტომ აქ მხოლოდ ერთ პასუხს გავცემ, დიახ. სტრესი შეიძლება იყოს ფსორიაზის როგორც მაპროვოცირებელი, თავდაპირველად გამოვლენის საშუალება, და სტრესი შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ჩაწყნარებული, მოვლილი, დაშუშმინებული ფსორიაზის გამწვავების საშუალება. და შესაბამისად შედეგიც თვითონ ამ დაავადების დიაგნოზის, იმიტომ რომ რაც წერან ვახსენებ ვთქვათ ფსიქოემოციური ტვირთის სტიგმატიზაცია და ბევრი სხვა ფაქტორი, ეს დიდი ალბათ სტიგმა, რომელიც ასეთ ადამიანებს აი საზოგადოებაში ადაპტაციას ნამდვილად ეცით, ნამდვილად არ მეგონა, მაგრამ როდესაც პაციენტებში გადავაწყდი, აი ასეთ, ჩვენ ცოტა ექიმები შეჩვეული ვართ ხო, აი ესეთ სიტუაციას, მაგრამ როდესაც ვიზუალიზაციასთან არის შეხება გვაქვს, როდესაც თქვათ სახეზე, თავზე, ხელებზე აქვთ გამონაყარი, ძალიან ძნელი, თურმე ძალიან ძნელი გადასატანი ყოფილა თვითონ პაციენტისათვის, იმიტომ რომ სხვას აქვს მასზე რეაქცია. და რაც არ უნდა, ან უკვე ამ მდგომარეობას ვერც მედიკოსი და ვერავინ ვერ შეეჩვევა, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების სიმწიფის მაჩვენებელი, პრობლემის მქონე ადამიანების მიმართ ქონდეს ემპათია. მე ვთვლი, რომ არ ქონდეს საზოგადოებას ასეთ რეაქცია, თვითონ პაციენტს არ ექნებოდა, იცით, ესეთი ძალიან დიდი სტრესულ მდგომარეობაში არ ჩავარდებოდა. მოდით მაყურებელს უპასუხოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ კითხვების შემონათვლას დავუბრუნდები. დილამ შვიდობისა, გისმენთ. Алло, мисс Бент. Тех диламшидобиса. А, кавгнили макс мтел транзе, дрода дрока. Свадасва сивсеши роитвиан. Гасакутребит, а давахасятебелия шемтухებელი ესეთი კოჭებში ხამე. ხამით холод. А, кეს кавილი თითქოს ქრონიკული არის. რამოდენიმე წლის უკან გავიკეთე ოპერაცია. და ოპერაციის შემდეგ ეს ქავილი დამჩემდა. ქარის გამონაყარი და სხვადასხვა არაფერი მსგავსობას ადგილი არ აქვს. ოპერაციის გამო გაიკეთეთ უკაცრავად რომ გეთქვით. რომ მივდივარ, თუ ზოგჯერ მალამოებს რაღაცეს გამომიტერე, მაგრამ უშედეგოდა ყველაფერი და ბოლოს მითხრეს, რომ უნდა შეგუო და ვეგუები და ახლა თქვენს გადაცემას უსვენ. თუ არ აი მე გამოსავალი, აგერა ვარ მე და აგერა ხარ თქვენ. გაიხარეთ ბატონო ჩემო, ერთი კითხვა მექნება, ოპერაცია რის გამო გაიკეთეთ? ოპერაცია გავიკეთე 4 წლის უკან. შარდის ბუშტიბა სამოჭრილი. კი ბატონო, მადლობა. და რა ქვია, თირკმლებიდან შარდი გარეთ გამომიტანეს, გარეთ. და ამასთანავე ერთად გადავწევს განსაკუთრებით ქალბატონ მარის თო საქართველოში მთლიანად ვე არის შოება, არსაც სტენდები, სტენდი, რა ვიცი, უარსი იძახიან, არ არის, ცოტა მოვკვდით ამ საზღვარგარეთიდან ხვეწნის გამოწერა და ამ შემდეგ სად შეიძლება ყიდვა, ანუ რა ვიცი, რა შეიძლება, რა გამოსავალია. მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან წუხარ, რომ ამ მომენტში არ შეგვიძლია ზუსტად გადაგამისამართოთ და ზუსტად გითხრათ, როგორ გაიადვილოთ ეს პრობლემა აი სტენდებთან დაკავშირებით. და მაგრამ რა შეეხება ქავილს, ზუსტად ეს არის ერთ-ერთი ნათელი, ეს ჩვენი შემოსულის არის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი იმის, რომ
კანი არის ორგანიზმის მთლიანი სახე, მასზე აისახება ყველა ეს პრობლემა, რომელიც მიმდინარეობს ორგანიზმში, გამონაყარი იქნება ეს თუ ქავილის საშუალებით, ხო? ჩვენს მაყურებელს აქვს მრავალი პრობლემა, სხვა სისტემებთან დაკავშირებით, რომელმაც კანზე ნამდვილად გამოიწვია ქავილი და ეს არ არის ასე ვთქვათ კანის დაავადება. აბა რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა უშველოთ? აგერო არ მეო და აგეხარ თქვენო. როგორ ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვთქვა ის, რომ დერმატოლოგზე უფრო დახმარების იმედი სხვა სპეციალობის ექიმების კონდეს. იმ ექიმების, რომლებიც ვთქვათ მოურეგულირებს, ან მოურეგულირებს, ნუ ვერ აღვადგენს, მოუწესრიგებს, ხო? რაღაც პრობლემებს, მაგრამ მოუწესრიგებს და შესაბამისად მათ კანზე ქავილის შემცირდება. შესაბამისად სხვა მხრივ მაგალითად ეს რომელი სპეციალობაში შეიძლება იყოს? პაციენტს ჰქონდა თირკმლის პრობლემა, შარდის ბუშტის პრობლემა, იქ შეიძლება სხვა პრობლემასთანაც ჰქონდეს საქმე გარდა ამისა. Ну, ეხლა ხმაზე ხანდაზმული ჩანს ჩვენი მაყურებელი და კანის სიმშრალე შეიძლება გახდეს. კანის სიმშრალე შეიძლება ჰქონდეს, შეიძლება ჰქონდეს ქვედა კიდურებში, კიდურებში საერთოდ მიკროცირკულაციის დარღვევა, რომელიც აი ზუსტად კოჭებში ქავილი მაქვსო, რომ დავწვევიო ხამეო, ეს სრულიად შესაძლებელია იყოს ტროფიკის დარღვევის გამო განვითარებული, ანუ ყვება არის დარღვეული ქსოვილები, განვითარებული ქავილი ქვედა კიდურებში იცის ხოლმე, არა მარტო ქვედა კიდურებში, არამედ ზედა კიდურებშიც, აი ეგ ნაკაწრებით მოდის ხოლმე პაციენტი და ნუ ისევ უბრუნდები მას, გონია ეს, რომ არის კანის დაავადება, კანის პრობლემა, კი ბატონო, ქავანა დერმატოზია, ოღონდ შინაგანი ორგანოების დისკომფორტის შედეგად განვითარებული პროცესი. ანუ შედეგია რაღაცის. შედეგია რაღაცის. ზუსტად რაც თქვა ჩვენმა მსმენელმა მაყურებელმა, ეს არის ჩვენ რაღაც მალამოებს, ანუ ანთების საწინააღმდეგო მალამოებს ნიშნავთ, რომელიც მას დაღიზიანებას მოუხსნის. მაგრამ თავარი მიზეზი უნდა მოიხსნას, ვნიშნავთ, რომ შრალი კანის ქავილი არ ქონდეს, მაგრამ ის, რომ პრობლემა მოეხსნა, ეს ჩვენ დამხმარე გამოვდივართ ამ შემთხვევაში. უნდა შეფასდეს სისხლის მოქცევა, უნდა შეფასდეს ძირითადი პრობლემა, ძირითადი წამყვანი დაავადება უნდა იყოს მიხედული და არა ვთქვათ კონკრეტული ნივთიერებების ბალანსი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ორგანიზმში. მაგალითად მჟავატუტოვანი წონასწორობა თუ შეგვეცვალა, ზოგიერთი მარილის გამომუშავება თუ შეიცვალა, მაგალითად შარდმჟავა მარილების, მას შეუძლია ნერვული დაბოლოებების გაღიზიანება და შესაბამისად ქავილის განცდის აღძრება. როგორც გამშვები მექანიზმი, მედიატორი, ისე შეიძლება მოვიაზროთ ნებისმიერი ის პროცესი, რომელიც ხდება ორგანიზმში, ნებისმიერი ორგანოს მიერ გამომუშავებული რაღაც ნივთიერება, გნებავთ ცილა იქნება, გნებავთ ჰორმონი იქნება, ისინი სისხლის მოქცევის საშუალებით ხვდებიან კანის ქსოვილებში და იწყება აი ეს სტრესის გამშვები მექანიზმი. ერთი კითხვა დავსვათ და მე შემდეგ მაყურებელს ჰქონდა შეკითხვა. COVID-19-ის გადატანის შემდეგ გაჩნდა ჰერპესული გამონაყარი, დაიწყებაო ზურგიდანო და გრძელდება მუცლის წენას ზედაპირამდე. უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს არის ჰერპესოსტერი და მიყვება ზუსტად ნეკნქვეშა ნერვს. დიახ, რამდენად შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული COVID-19-თან? COVID-ი ჩვენ ვიცით, გრძელდება დღემდე, არის ტანჯველი და შემოწუხებელი. COVID-ი ეს არის ვირუსული ინფექცია, რომელიც ნუ გვინდა თუ არ გვინდა იმუნურ სისტემას საკმაოდ აქვეითებს. ხო? ხოლო რა შეეხება ჩვენს ინფექციებს, აი პატარა ჩვენს ინფექციებს, COVID-თან შედარებით ჰერპეს ზოსტერი არაფერი არ არის, ასე ვთქვათ, ის უბრალოდ დაქვეითებული იმუნური სისტემის ფონზე შეიძლება განვითარდეს. ამიტომ სრულიად შესაძლებელია, ისევე როგორც სხვა კანის დაავადებები, ისევე როგორც სხვა პროცესები კანზე განვითარებული, სრულიად შესაძლებელია პოსტ-COVID-ურად უფრო ადვილად მიმხები გახდა პაციენტი აი ამ ვირუსული ინფექციისა და მას მართოს ეს ჰერპესული ინფექცია, ჰერპეს ზოსტერი. შესაძლებელია, რომ ასე ხანგრძლივად ქონდეს ადამიანს ასეთი შემაწუხებელი ტკივილები. პოსტჰერპესული ნევრალგია ძალიან ცუდი მოსასმენი შეიძლება იყოს, მაგრამ ერთიდან 6 თვემდე შეიძლება
არა ისეთი ინტენსივობით, როგორითაც დაიწყო, მაგრამ რაღაც კლებადი ინტენსივობით შეიძლება 6 თვემდედაც კი გასტანოს. ჩვენ ზოგჯერ ვინდობთ, იცით, პაციენტს სუნთლად 6 თვეს არ ვეუბნებით ხოლმე. 3 თვე საკმარისია მისთვის, რომ სტრესულ სიტუაციაში ჩავარდეს, როგორ 3 თვე ეს უნდა მქონდეს. მაგრამ შესაძლებელია, რომ 6 თვეს შესაძლებელია, რომ 6 თვეს გაგრძელდეს, თუმცა როდესაც ამას პაციენტი კარგად იღებს, ანუ ისე რომ აი ხო მაშინ ეს თუ სხვა რაიმე არ არის, მაშინ ვთქვათ, გადავაგურებ, ანუ მოვითვენ, ან რაღაცას გავაკეთებ. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ფსიქოლოგიური მომენტია, ხო? და შესაბამისი მკურნალობის ფონზე ხარ. შესაბამისი მკურნალობის ფონზე, თუ მან არ ირწმუნა, რომ ის ნამდვილად გაულის, ან აი შეიძლება კონდეს და არ იყოს ისეთი შემაწუხებელი, ან ეს ჩვეულებრივი მოვლენა, პოსტჰერპესული ინფექცია, ნუ ნევრალგია, მას არაფერი არ უშველის. არც ნევროლოგის ჩართულობა, არც ანუ რაღაც დონეზე იქნება ეს შემაწუხებელი. დიახ, ანუ ფსიქოლოგიურ მომენტს ისევ ფსიქოდერმატოლოგიასთან მივდივართ, ფსიქონევროლოგიასთან, ანუ ფსიქოსომატური მიმართულებები, იცით, ყველა დარგს გაუჩნდა, ასე ვთქვათ. და მინდა გითხრათ, რომ მე გამართლებულად ვთვლი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არა მედიკამენტოზურადაც თუ პაციენტი თავს ნამდვილად გაარეალიზებს თავის მდგომარეობას, ზუსტად აი ახლა ყავდა ერთი ესეთი პაციენტი, ხანდაზმული ქალბატონი, რომელსაც ჩვენ ვიცით, რომ ჰერპეს ზუსტერის დროს თუ რაიმე არსებობს შინაგანი ორგანოები იმ მხარეს, სადაც გამონაყარი გვაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი ტკივა. ამ ქალბატონმა გასტროსკოპიიდან დაწყებული ყველაფერი ჩაიტარა, იმიტომ რომ ყველაფრის, არ ვიცი, ახლა შეიძლება მისმენდეს, ყველაფრის შეგრძნება ჰქონდა, რომ ყველაფერი ტკივა. და შეგრძნება ჰქონდა, რომ იქ რაღაცეები გაუჩნდა. ანუ ეს ერთი შეხედვით უმნიშვნელო ვირუსი, აი ამ ფსიქოემოციური ადამიანის ხოვრების ხარეს საკმაოდ ვერაგულად იქცევა და მკვეთრად აქვეითებს მის საზოგადოებაში ადაპტაციას. მინიმუმ სამი თვის განმავლობაში მაინც. წითელი ბრტყელი ლიქენი მაყურებელი გეკითხებათ, რა არისო მისი გამომწვევი და სტრესთან ბმა? კანის ქრონიკული მორეციდივე დაავადებები, რომლებსაც ჩვენ უკვე აუტოიმუნურ პროცესებს ვუწოდებთ, სხვადასხვა ფაქტორებია მისი გამომწვევი. გააჩნია, სადა აქვს ჩვენს მაყურებელს ეს გამონაყარი, პირის ღრუში აქვს ასკეს ორგანოების მიდამოში, სხეულზე, სახეზე. გამშვები მექანიზმი, მაპროვოცირებელი მექანიზმი შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვადასხვა. შეიძლება იყოს ინტოქსიკაცია, შეიძლება იყოს ინსოლაცია, პირის ღრუში რაიმე, სხეულზე აქვს, ანუ ტანზე აქვს ეს გამონაყარი და სრულიად შესაძლებელია იყოს გადატანილი ვირუსი, ანუ დაქვეითებული იმუნური სისტემა და რაიმე ქრონიკული ანთებადი პროცესი. ჩვენ როდესაც ესეთ დერმატოზებთან უცნობი ეტიოლოგიის ქრონიკული მორეციდივე აუტოიმუნურ პროცესებთან გვაქვს ხოლმე საქმე, თითქმის ყველა ორგანოს ვიკლებ შეცლების დაგვარად, იცით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ეს არ არის მაინც და მაინც ადვილი პროცესი ანალიზების მხრივ, ან ინსტრუმენტული გამოკვლევების მხრივ, რომ გადავაწყვეთ რაიმე ადამიანის ორგანიზმის რაღაც ფუნქციონალურ რაღაც რგოლში გარღვევას ან დარღვევას, რომელიც ვთქვათ გამოგვიუმჯობესებს კანის პრობლემას. კანის პრობლემა ერთი ვიზუალური გამონაყარი და მეორე ქავილი, რომელიც წითელი ბრტყელი ლიქენისაც არის. და ამის მიღმა შეიძლება იყოს სხვადასხვა, რა თქმა უნდა. შეიძლება ვერაფერს ვერ გადავაწყდეთ და მაშინ მხოლოდ სიმპტომურად ვკურნალობთ. ესეთი მომენტებიც არის. ამიტომ სულ ვთქვათ, არ კარგი სათქმელი არ გქონდეს მაგის იმედი, რომ რაღაც გამომწვევ მისეს შეიძლება გადავაწყდეთ, რომელიც ვთქვათ პირდაპირ მიგვიყვანს ამ დაავადებასთან. ჩვენ გვაქვს რგოლი, რომელიც მაყურებელმა უკვე კარგად იცის, იმიტომ რომ ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ რგოლს ვიყენებთ ხოლმე და ეს არის ერთგვარი სოლიდარობის დასტური არა მხოლოდ ჩვენგან მებრძოლი ადამიანების მიმართ, მებრძოლი ერის მიმართ, თამამად შეგვიძლია დღეს ეს სიტყვები გამოვიყენოთ, არამედ იმ
პერსონაჟების მხრიდან ხარდაჭერა, რომლებიც ჩვენს გადაცემაში სხვადასხვა დროს მოხვდნენ, ადამიანები, რომლებიც თვითონ არიან მართლაც გმირები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრძოლა მოიგეს იმისათვის, რომ საბოლოოდ გაემარჯვათ ომში და ეს ომი მათ გამართეს სხვადასხვა დიაგნოზთან, საკუთარ მდგომარეობასთან. ამ ჯგუფში მოხვდნენ ადამიანები, რომლებმაც ონკოლოგიური დიაგნოზი დაამარცხეს, ადამიანები, რომლებმაც საკუთარი ეტლს მიძაჭულობა გადალახეს, ადამიანები, რომლებმაც თვალისჩინის მიუხედავად თვითონაც დაინახეს სამყარო და ჩვენს დაგვანახეს. მოკლედ, აი ასეთი გმირების სოლიდარობის ნიშნად არის ეს რგოლი შექმნილი ელენე პაპიაშვილის და ქრისტე შანავას მიერ. სოლიდარობას ვუცხადებთ სრულად უკრაინელ ერს და განსაკუთრებულად ონკოპაციენტებს, რომლებიც ისედაც ყოველდღიურ რეჟიმში იბრძვიან სიცოცხლისთვის. მე ვიყავ 7 წლის, როცა წამოვედით აფხაზეთიდან. კარგად მახსოვს, როგორ იბომბებოდა სოხუმი და ზუსტად ვიცი, რას განიცდიან დღეს უკრაინელი ხალხი, როგორ ტოვებენ თავიანთ სახლებს. ძალიან მტკივნეულია, განვიცდი ყველა ადამიანის ტკივილს უკრაინაში. Და განსაკუთრებით ონკოპაციენტების ტკივილს განვიცდი, იმიტომ რომ ვარ ონკოპაციენტი და ვიცი სიცოცხლესთან ბრძოლა, რაფასად გვიჯდება და უჯდება იმ ხალხს. მინდა სოლიდარობა გამოუცხადო უკრაინელ ხალხს, მინდა მალე დამთავრდეს ომი მათი გამარჯვებით. მინდა გვერდით დაუდგე მათ. სლავა უკრაინე. ვიცხადებ სოლიდარობას უკრაინელებს ხალხს და ვიცხადებ სოლიდარობას. სოლიდარობა მინდა გამოაცხადო აუცილებლად. აუცილებელია ერთად რომ ვიყო ჩვენ და მინდა რომ ისინი ბედნიერები რომ იყოს. განივიცდი ძალიან და ომი ნეხები ვიურობ ძალიან და იმიტომ შეეცხებიდე. მოგეწადებთ გააჩარე ომი. საკმაოდ ბევრი რაღაც გამომივლია და გამომივლია 90-იანი წლები, გამომივლია 2008 წელი. ჩემი თვალის წინ ხდებოდა ყველაფერი. დედებო, თქვენ გმირები ხართ, თქვენი ხელით ამზადებთ შვილებს და უშვებთ ომებში. გაძლიერდით, იბრძოლეთ და გამარჯვება თქვენი იქნება. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც პატარა ბავშვები არიან ასეთ ძიმე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში იქნება შიშუმოპირი ეტლით მოსარგებლე, როცა მას გადაადგილების საშუალებაც არ ექნება და იქ გადაადგილება ხდება ალბათ მექანიკურად, სხვამ უნდა გადაადგილოს. უმძიმესია ამ ომის ხვედრი, უმძიმესია ყველასთვის, ზედმიწევნით ყველასთვის. ვისვის ქართველებს ყველაზე კარგად გვაქვს ნაწმევი 2008-შიც და 2008 წლამდეც. რა ვიცი, ყველაფერი მახსოვს, ყველა ის ტრაგედიები, რომელიც ჩვენს გარშემო ხდებოდა. მე და ჩემი მეგობრები, რა თქმა უნდა, უცხადებთ უკრაინელებს სოლიდარობას და რა ვიცი, დღედაღამე მათ გვერდით ვართ, ერთი შეგვიძლია. უკრაინელებო, გამაგრით, სლავა უკრაინე, სლავა გიროям. სიმართლე გითხრათ, ყოველდღე ვნახულობთ ამ რგოლს და ყოველდღე მიჩნდება განსაკუთრებული მოკრძალება და მოწიწება ამ ადამიანების მიმართ. აი, მიძლიერდება ეს განცდა ჩვენი გმირების მიმართ, ჩვენი გადაცემის, ჩვენი სიუჟეტების გმირების მიმართ, რომლებმაც მართლაც უზარმაზარი გზა გაიარეს იმისათვის, რომ ნაწილ-ნაწილ პატარა ბრძოლებით დიდი ომი მოეგოთ და ძალიან კარგად მესმის, რატომ აქვთ მათ მართლაც ასე გამძაფრებული სოლიდარობის განცდა ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც სიმართლისთვის, სიცოცხლისთვის იბრძვის. ჩვენც ამ განცდას, რა საკურველია, ყოველდღიურად გამოხატავთ ჩვენს გადაცემაში. ეს განცდა გარწმუნებთ ჩვენს პროფესიაზე და ჩვენ სათქმელზე აღმატებულია. მით უფრო ჩვენთვის, ექიმებისათვის, ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი პროფესიით
პირდაპირ არის ვალდებულება ჩვენში ჩადებული და ჩვენ პირდაპირ ჩვენი მწამსით ვართ დაკავშირებული ადამიანის გადარჩენაზე, ადამიანისათვის სიკეთეზე და ადამიანის შენარჩუნებაზე მთელი თავისი ფასეულობებით. ახლა ძალიან პროზაულად უნდა დავბრუნდეთ იმ თემაზე, რომელიც თითქოს უჩვეულო მოვლენებს ერთმანეთთან აიგივებს და აკავშირებს. ჩვენს დღევანდელ გადაცემას ასეც ჰქვია ურთიერთგავლენა და ჩვენ შევთანხმდით, რომ დღევანდელი საუბრით დიახ ვადასტურებთ, რომ კანი არის სტრესის ზეგავლენის ქვეშ, მაგრამ თავის მხრივ კანის პრობლემა შეიძლება გახდეს სტრესის განმაპირობებელი, სტრესული მდგომარეობის განმაპირობებელი და შევთანხმდით, რომ ურთიერთგავლენა დიახ დასაბუთებულია სამედიცინო თვალსაზრისით, მაგრამ კვებაში არის თუ არა ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები, გეტყვით, რომ დიახ არის. კანს რა სჭირდება? მე აქ მოკლე ნუსხა წარმოგიდგინეთ, სადაც მითითებულია სხვადასხვა კვლევის, სხვადასხვა სკოლის აღმოჩენები და მეტნაკლებად შეჯერებული ინფორმაცია. დავიწყებ მაკრონუტრიენტებით, ანუ რაც ენერგიის მატარებელია და რაც დიდი რაოდენობით ჭირდება ადამიანს. ხადა, ეს არის ცხიმები, ცილები, ნახშირწყლები. აღმოჩნდა, რომ ყველა მათგანს აქვს უზარმაზარი გავლენა კანის ჯანმრთელობაზე და თუ დავაკონკრეტებთ მაგალითად, ეს ცხიმი არის თუ არა გაუჯერებელი, თან ბევრგან გაუჯერებელი, ანუ პოლიუჯერი. ამის საუკეთესო მაგალითი არის ომეგა 3 და მისი პირდაპირი გავლენა კანზე. აღარაფერს ვამბობ იმასზე, რომ კანის ანთებას ამცირებს, კანის ონკოლოგიურ რისკს ამცირებს, კანის დაბერების რისკს ამცირებს, კანის დაავადებების განვითარების და გამწვავების რისკს ამცირებს. მოკლედ, შევთანხმდით, რომ დიახ, ეს ასეა. მაგრამ ამავე დროს ამ ჯგუფში უნდა გავიაზროთ ის ცხიმებიც, რომელიც ტექნიკური რევოლუციის დამსახურებით ჩვენს რაციონში გახდა, გაჩნდა და რაც მთავარია, ასეთი ტრანსცხიმები, ჰიდროგენიზებული ცხიმები, კულინარიული ცხიმები, გაუგებარი წარმომავლობის ცხიმები არის რისკი პირიქით, განსხვავებით აი ჩემ მიერ აღწერილი ომეგა 3-ისა, სრულიად განსხვავებულ გავლენას, რადიკალურად აუარესებს მდგომარეობას. ცილების შემთხვევაში ამაზე ფიქრობ, განმარტებაც არ არის საჭირო. ადამიანის ორგანიზმში ჭირდება ყველა სასიცოცხლო ამინომჟავა, შესაბამისად ცილა უნდა იყოს სრულყოფილი, იმიტომ რომ არაუბრალოდ აშენდეს კანის სტრუქტურა, არამედ მუდმივად განახლებათ კანს, შებუნარჩუნოთ ერთი მხრივ სამშენებლო მასალა და მეორე მხრივ ყველა ის ნივთიერება, რომელიც ფერმენტების, ჰორმონების, სხვა სტრუქტურების სახით საჭიროა კანის მუშაობისათვის. ნახშირწყლები, როგორც წესი, ილანძღება ხოლმე ეს ჯგუფი და მე ჯიუტად ვიმეორებ, რომ ნახშირწყლები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია კანისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რთული ნახშირწყალი განსაზღვრავს კანის ჯანმრთელობას და გაგიკვირდება და ასეთ შემთხვევაში იკვრება კავშირი ნაწლავსა და კანს შორის, ანუ ღერძი ყალიბდება, რომელშიც დამაკავშირებელი შეიძლება იყოს სწორედ ნახშირწყალი. ვიტამინები, ა ვიტამინი და მისი პირდაპირი გავლენა, მაგალითად აქერცვლაზე გვისაუბრია, გასქელებაზე, კერატინიზაციაზე, ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ამაზე და მაყურებელს ახსოვს ეს თემა. ბეჯგუფის ვიტამინები, თქვენ ფიქრობთ, რომ მხოლოდ ნერვულ სისტემას უკავშირდება, ასეა დამკვიდრებული, მაგრამ მაგალითად მოგიყვანთ B3 ვიტამინს, ნიაცინს ვეძახით ჩვენ. მისი ნაკლებობის შემთხვევაში ჩვენ კანზე გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ვიტამინის დეფიციტით განპირობებული მდგომარეობა, დერმატიტი, ანუ ანთება, რომელსაც შეიძლება აგრეთვე ახლდეს კუჭაშლილობა და ცოტა არ იყოს არეული აზროვნება, უასუსტობის ნიშნები, ანუ დემენციის ნიშნები. არაეთიკურია ჯგუასუსტობის გამოყენება, ამიტომ ვიყენებთ ხოლმე დემენციას. წარმოგიდგენიათ, მხოლოდ ერთ ვიტამინს შეუძლია ამდენი რამ გააფუჭოს ერთდროულად. C ვიტამინი თუ რამ ელასტიურობას განაპირობებს, თუ რამ თქვათ უნარჩუნებს კანს ახალგაზრდობას, თუ რამ ინარჩუნებს კანის სტრუქტურას, ეს გახლავთ C ვიტამინი. D ვიტამინი, რომელიც კანში წარმოიქმნება, სწორედ D3 ვიტამინი, ქოლეკალციფეროლი და ამაზე ალბათ აღარ ზღირს ლაპარაკი, E ვიტამინი, რომელიც ძალიან მსუყე ანტიოქსიდანტი გახლავთ და ცხადია, თუ
ფუთიასთან, სელენთან ერთად განაპირობებს ანტიოქსიდანტური სტატუსის გაძლიერებას და ეს ჩამონათვალი, ჭრილობის შეხორცება, მაგალითად კანის აღდგენის უნარი, პირდაპირ ფუთიაზეა მიბმული, აღარ ვაპარაკობ ანტიბაქტერიულ ეფექტზე, რომელიც ცხადია, სელენის არსებობის შემთხვევაში კიდევ უფრო ძლიერდება და გოგირდით შეიძლება როგორც ანტიბაქტერიული, ზოგიერთ შემთხვევაში ხელოვნურად გამომშრობიც კი გამოიყენოს. ცხადია არა ყველასათვის, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება. მოდით შევხედოთ, რა ხდება სტრესის დროს. Стрессис дрос ყველაფერია შეიძლება დაგვაკლდეს. წარმოგიდგენიათ, რა ხდება. კანს, ჯანმრთელ კანს ეს ჭირდება, მაგრამ სტრესის დროს გვეუბნება მეცნიერება, რომ ცხიმების სვლა ირღვევა, ცილების სრულფასოვანი შეთვისება ირღვევა, ნახშირწყლების შერჩევა და შეთვისება ირღვევა, იმიტომ რომ ადამიანს უნებურად ურჩევნია, მაგალითად, ტკბილი გაზიანი სასმელი მიირთვას, ან ტკბილი სასმელი ან საჭმელი მიირთვას, ნუგბარი მიირთვას, ვიდრე მიირთვას მაგალითად უფრო სასარგებლო მთლიანი მარცვლეული, ხილი ბოსტნეული და ასე შემდეგ. ანუ გამოდის, რომ ნახშირწყალი შეიძლება იყოს ამ მექანიზმში ჩართული, როგორც მანკიერი რგოლი. А ვიტამინის ნაკლებობა შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ კაროტინები ვერ შევითვისოთ ისე, ბეჯგუფის ვიტამინების დანაკარგი მექანიზმი ბოლომდე არ არის გარკვეული, მაგრამ ორგანიზმი კარგავს ბეჯგუფის ვიტამინებს. C ვიტამინი, ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომელიც სტრესის დროს გახლავთ თავარი დანაკარგი შეიძლება იყოს C ვიტამინს კარგავთ და D ვიტამინის ნაკლებობა არის დაფიქსირებული სტრესის ფონზე. E ვიტამინი ჩვენ ბერჯერ განვიხილეთ. თუთია, მაგნიუმი, კალციუმი, რკინა, ეს გახლავთ ის ელემენტები, რომელიც სტრესის დროს იკარგება. ანუ რა გამოვიდა? ერთი მხრივ ჩვენ გვჭირდება ცხიმები, მაგრამ მეორე მხრივ კარგავთ. ჩვენ გვჭირდება ცილები, მაგრამ ვერ ვითვისებთ. ნახშირწყლებს არასწორად ვითვისებთ. A ვიტამინის შეთვისება არ ხდება. B ჯგუფის ვიტამინების, C ვიტამინის, D ვიტამინის. ანუ ეს შეიძლება უსასრულოდ გავაგრძელოთ. მოდით ვნახოთ. E ვიტამინთან დაკავშირებით, თუთიასთან დაკავშირებით, პირდაპირი კავშირი დადგინდა აი ამ დანაკარგსა და საჭიროებას შორის და მაშინ რა გამოდის? ჩვენ შეგვიძლია ამის შევსება. რა თქმა უნდა, ბევრი მოსაზრება არსებობს, რომ დანამატებით შევივსოთ, მაგრამ აღმოჩნდა, რასაც ორგანიზმი საკვებით შეითვისებს, ამას ვერ შეითვისებს დანამატებით და ამიტომ არის ჩვენს გადაცემაში თეფში, რომელიც არის რეკომენდაციების სიმბოლო 2011 წლიდან. მას შემდეგ, რაც მე ის თარგმნე ქართულ ენაზე, არის ჩვენი გადაცემის განუყოფელი ნაწილი. 2011 წელს შეიქმნა და შექმნისთანავე გაჩნდა ის ჩვენს გადაცემაში და არის დღიური რაციონის სიმბოლო, სადაც ნახევარი ბოსტნეული და ხილია, ხოლო მეორე ნახევარი არი მარცვლეული, ბურღულეული და ცილოვანი კომპონენტი. დღევანდელი ჩვენი თეფში როგორ გამოიყურება? მოდით შევხედოთ, როგორ გამოიყურება დღევანდელი ჩვენი თეფში. დღევანდელი ჩვენი თეფში მაგალითად ისპანახი, ბროკოლი, სტაფილო, წითელი ბულგარული. ეს არის ნაკრები C ვიტამინის, ბეჯგუფის ვიტამინების, რომელიც მაგალითად ფოლიუმის მჟავის სახით შეითვისება ამ პროდუქტებისგან, აი ძალიან მწვანე პროდუქტებისგან. კაროტინები, როგორც A ვიტამინის წინამორბედი ნივთიერებები, ნარინჯისფერი მწვანე პროდუქტებიდან შესათვისებელი. ანტიოქსიდანტები, რომელიც მაგალითად არის ლიკოპენის სახით პომიდორში, როგორც არის თქვათ სულფორაფანი ბროკოლიში და ასე შემდეგ. რა ხდება ხილი ზონაში? რეზვერატროლი, რომელიც არის წითელ და შავ ყურძენში. ეს არის ციტრუსებში არსებული დიდი რაოდენობით C ვიტამინი. ეს არის ანტიოქსიდანტები, რომელიც არის მაგალითად კენკრაში. ეს არის ავოკადოში არსებული ცხიმი და C ვიტამინის მაღალი შემცველობა და E ვიტამინი და რაც მთავარია, იდეალური კომბინაცია ვიტამინებისა, ცხიმში ხსნადი ვიტამინებისა და წყალში ხსნადი ვიტამინების. კივი და როგორც C ვიტამინის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წყარო და მარცვლეული ბურღულე, რომელიც მთლიანად დამუშავების შემთხვევაში, ანუ მთლიანობის შენარჩუნების შემთხვევაში, უხეშად დაფქვის შემთხვევაში, იქნება ეს ხორბალი, იქნება ეს სიმინდი, ვთქვათ ბრინჯი, შვრია, გვაძლევს ზუსტად იმ შემადგენლობას, რომელიც ჭირდება ჩვენს ორგანიზმს, მაგნიუმის, ბეჯგუფის ვიტამინების შესავსებად. აღარაფერს ლაპარაკობ საჭირო ნახშირწყლების, განსაკუთრებით მცენარეული ბოჭკოსი და ცილოვანი კომპონენტი სოიო. ამ შემთხვევაში არის ნიგოზი, თევზი. მე მესმის, რომ ჩვენ არ გვაქვს ყოველთვის ხელმისაწვდომობა სიმსუყე პროდუქტებისა, გასაგებია ფინანსური თვალსაზრისით, მაგრამ რომელიმე ამ ჩამონათვალიდან კომბინაციაში გვაძლევს ზუსტად იმ იდეალურ ნაზავს, როდესაც ჩვენ მაქსიმალურად ბევრი ფერის პროდუქტი შემოგვაქვს, როდესაც გვაქვს ამის შესაძლებლობა, როდესაც ეს ხელმისაწვდომია.
ჯეჯილი, რომელიც არის მცენარეული ბოჭკოს, ბეჭკუფის ვიტამინების, მაგნიუმის და ასე შემდეგ წყარო, სწორედ შერჩეული ცხიმი, ანტიოქსიდანტების წყარო, მაგალითად მწვანე ჩაი, შოკოლადი, კანზე აისახება ნაწლავის მდგომარეობა და ნაწლავის მდგომარეობის მოსაწესრიგებლად რასაკვირველია მაწონი და წყალი, როგორც აუცილებელი შემავსებელი ჩვენი ორგანიზმისა და სასიცოცხლო მნიშვნელოვანი კანისათვის. და ვიდრე დავემშვიდობებით მაყურებელს, როგორ შეიძლება ადამიანმა სტრესის დროს მოუაროს მაგალითად კანის ქავილს? მოკლედ რომ იპასუხოთ. Მან უნდა გააქციოს თავისი ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, რუტინა, როგორც აკეთებ და ნამდვილად ვარ დარწმუნებული, რომ მას ეს ქავილი თუ ქრონიკული პროცესია ადრედაც ჰქონდა და შესაბამისად მშვიდად იყოს, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც სასწაული პროცესი, ეს არის მხოლოდ კანის ქავილი, რომელიც დაავადებასთან შეიძლება იყოს კავშირში, შეიძლება არ იყოს. ვერანაირ ჩევას ვერ ვიძლევი თუ შეიძლება კონკრეტულ გასაგებია. ანუ ეს ადესტურებს იმას, რომ როგორ შეიძლება უთხრა, ვთქვათ, არი ნერვიულოთ, ემოციურად არ განეწყოთ. ეს დაახლოებით იგივეა. ეს ქვეცნობიერად, დიახ, ეს ქვეცნობიერად, ამიტომ ნუ რაღაც არასწორად გამომივიდა, ამიტომ ნუ შეცლების დაგვარად მართოთ ჩვენი მდგომარეობა. და ეს ინფორმაციული ნაკადი, რომელიც გვინდა თუ არ გვინდა, რასაკვირველია ძალიან დამანგრეველია და განსაკუთრებით. იცით რა არის, თქვენ კვების ბლოგში სხვათა შორის აი ამას არ ველოდი, კანისა და სტრესის ასეთ გადანაწილებას ვიტამინების, კვების ბლოგშიაც თქვენ არაჩვეულებრივად ჩამოაყალიბეთ. იცით რა, და ესე მეგონა კანის ყველა პრობლემა მოგვარდა მეთქი. იცით, შეცლების დაგვარად გასაგებია, რომ ჩვენ არ გვაძლევს ჩვენი ყოველდღიური ფინანსური საშუალება, რომ სრულყოფილი თეფში გქონდეს, მაგრამ მოდით იცით გადავერთოთ რაღაცაზე, იცით, აი თქვათ ამ თეფშის აწყობაზე ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, ხო? იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება გქონდეს საშუალება, მაგრამ არ მივიჭრთმევდეთ ყველაფერს ამას, არა? ამიტომ ეს გამოვიყენოთ იმისათვის, ეს გამოვიყენოთ, რომ ოდნავ მაინც რაღაც შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება. საუკეთესო რჩევები მე ვერაფერს დავამატებ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ უფრო მეტი რჩევა მიეცით ჩვენს მაყურებელს ვიდრე მე. ვედაგეთ ახლობი თამაში ქალბატონო თამარ, მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი რეკომენდაციები და თქვენი განმარტებები. მაყურებელს უნდა შევახსენო, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა დერმატოვენეროლოგი, მედიცინის დოქტორი ქალბატონი თამარ ებანოიძე და ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობებით და გეტყვით თავარს. გვიყვარდეს ერთმანეთი და მშვიდობიან გარემოში ჯანმრთელობას და დღესდღეობას გისურვებთ. Ахонтс.